მოგესალმებით, თითოეულ თქვენთაგან სულღმესი მადლობა იმის, რომ გამოწერილეთ ჩემი არხი, იმის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მისცემთ გაგეცნობით, მე ვარ კატო. პირველ რიგში შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ პირად დიაგნოსტიკასთან მიმართებაში არსებულ ნომერზე, რომელსაც მივუხდიათ ვიდეოს ქვემოთ, მომწეროთ WhatsApp-ში. და დღეს მინდა გავაკეთო გაშლა, რა სიტუაცია გაქვთ და რა გამოსავალია ამ სიტუაციიდან, ხო? რას გეტყვით თვითონ არკანები? ნება ვთქვათ, არის ისეთი მომენტი, როდესაც გჭირდებათ რაღაც მინიშნება იმისთვის, რომ აი რაღაც სიტუაციის მდგომარეობა ყველანაირად გაქვთ განხილული, ყველანაირად გაქვთ გადამუშავებული, მაგრამ აი რაღაცა პატარა ნიუანსი, რომელიც შეიძლება მოისმინოთ, თქვენთვის აღმოჩნდეს ის მდგომარეობა, როდესაც აი ზუსტად ეს იყო, ეს გამომრჩა ეს დეტალი და თურმე ეს დეტალი ყოფილა აი ამ ყოველთა ჩემი პრობლემის, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი, ხო, ანუ დამლაგებელი. ვარიანტი გავაკეთოთ ორი. და ვნახოთ. პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. და გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში ესეთი ლაბრადორიტი, კერა და ESP წინწკლებიანი. და მოდით იყოს ესეთი ნიჟარა. მგონი ორივე ვარიანტი კარგად ჩანს, ხო? ესე ცოტა ახლოს მოგიწევთ, ეს არის პირველი ვარიანტი, ეს არის მეორე ვარიანტი. ნიჟარა არ ჩერდება. ცოტა იქ გავაჩერე. მეორე ვარიანტი რაღაცას ჩქარობს. პირველი ან მეორე ვარიანტი. ნახოთ, რა სიტუაცია გაქვთ და რა არის ამ სიტუაციაში გამოსავალი. გადავდებ მეორე ვარიანტს. იმედია აირჩიეთ, დავიწყებ პირველი ვარიანტით, ვინც აირჩია. პირველი ვარიანტი, რა სიტუაციაში ხართ? ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ხართ რაღაცა კარმულ მდგომარეობაში, როდესაც ყველაფერი თითქოს ერთად რო მოაწვება ადამიანს, ხო, ყველა მხრივ აწეტილი მდგომარეობა, ესე რომ ეძახით პირადშიც, ფინანსებშიც, კარიერაშიც, რაღაცა სამეგობროშიც, თითქოს ადამიანს აქვს რაღაც ცოტა ისეთი თან ციკლურად, აი როგორი მომენტი, თითქოს ეს უკვე გაიარეთ, ეს უკვე იყო თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ კიდევ რატომ შემოვიდა, ხო, რაღაც შეიძლება ეს მომენტიც არის, რომ აი ეს პროცესები ხომ უკვე ერთხელ გავიარე და დავლაგდი, ამოვისუნთქე და იგივე პროცესები, ხო, რაღაცა იგივე სიტუაციები რატომ მეორდება. რა ხდება და რა სიტუაცია გაქვთ ესეთი? ნახეთ, აქ მე ესე ვიტყვი, რომ სამი უმაღლესი არკანი და მეოთხეც დასტის ფონი. საკმაოდ ესეთი მძიმე, რთული, საპასუხისმგებლო პერიოდი გაქვთ. აქ შესაძლებელია, რომ ვიღაცებმა აი რეალურად დაკარგეს საყვარელი ადამიანი, შესაძლებელია არა მარტო ვთქვათ სულიერი მდგომარეობით, არამედ ფიზიკურადაც. ყველასთვის არ არის ეს ინფორმაცია, ხო? აქ არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანის ცხოვრებაში ძალიან დიდი და გარდამტეხი პერიოდი დგას, ხო? როდესაც ადამიანი შეიძლება თქვათ, რომ აქამდე პასუხისმგებლობები მე მქონდა ოჯახს, მე ვინახავდი, ამას მე ვაკეთებდი, იმას მე ვაკეთებდი, მაგრამ ნახეთ, ეს არის ის პერიოდი, როდესაც სამყარო კიდევ უფრო მეტად გაძლიერებთ, კიდევ უფრო მეტად გაძლევთ იმ სიტუაციებს, რითაც უნდა გამოსწორდეს თქვენი მდგომარეობა, ხო? ესე ვთქვათ, ნახეთ, თქვენი დღევანდელი დღეობა ეს არის განთავისუფლება, დასრულების მდგომარეობა, ყველა იმ პრობლემის და ყველა იმ მდგომარეობის, რომელიც თქვენ არ მოგწონთ, ხო? შეიძლება ვიღაცებს გქონდეთ ისეთი მომენტი, რომ აი ვთქვათ, გქონდათ
შორდებიან ისეთი ადამიანები, რომლებიც თქვენი მეგობრები იყვნენ, რომლებთანაც თქვენ ძალიან დიდი გვერდში დგომა გქონდათ, ხომ? შეიძლება იყოს ის მომენტი, რომ ვიღაცისთვის ოჯახის დაცლაც იყოს, თქვათ, ხო, მეუღლე თან რაღაცა განშორების მომენტი. ყოველ შემთხვევაში, ნახეთ, ყველა ის მდგომარეობა, რაც არ უნდა გქონდეთ დღეს, როგორ სირთულედაც არ უნდა გეჩვენებოდეთ, ეს არის ის მდგომარეობა, რომელმაც თქვენს გარშემო, თქვენს სივრცეში, თქვენს რაღაცა გადაფასება უნდა მოახდინოს. სულიერი, გონებრივი, ფიზიკურადაც ის ადამიანები, რომლებიც თქვენს გვერდით არ უნდა იყვნენ და გართმევენ ენერგიებს, არაკეთილად იყენებენ თქვენს რესურსს, ფინანსურს, სულიერს, მეგობრულს, არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი კუთხით, აი ეს უნდა დასრულდეს და შესაბამისად ეს მდგომარეობა, როდესაც ახლა თქვენ შეიძლება ფიქრობთ, რომ ყველაფერი ძალიან რთულად არის და ძალიან მძიმედ არის და უკვე აღარ იცით რა უნდა გააკეთოთ, ხო? არ იცით რა უნდა მოიმოქმედოთ, მე ესე კეთოთ, რომ აქ თქვენი მოქმედებები ერთადერთი რაც არის, ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც უბრალოდ ადამიანმა უნდა მისცეს სამყაროს იმის საშუალება და იმის უფლება, რომ სამყარო მის გარშემო გაწმინდოს, გაასუფთავოს, გაანთავისუფლოს ყველა იმ არასაჭირო ნივთისგან თუ პიროვნებისგან, რომელიც თქვენს ოცნებებს, თქვენს ენერგიებს, თქვენს ბედნიერებას იპარავს, ხომ? როდესაც ადამიანის ცხოვრებაში, ნახეთ, არის ესეთი მომენტები, როდესაც გაქვთ რაღაცა მიზნები, გაქვთ რაღაცა სურვილები, გინდათ რომ ყველაფერს მიაღწიოთ, მაგრამ ხელისშემშლელი ფაქტორები არის რა, ხო? ანუ ისეთი სამსახურში ყოფნა, სადაც ანაზღაურება არ არის სათანადოდ და უფრო მეტი დრო მიაქვს თქვენი და დამატებით ვერაფერს ვერ აკეთებთ, რომ რაღაცა ცოტა ამოისუნთქოთ. მეორე მომენტი ის, რომ პირადი ურთიერთობის დროს შესაძლებელია იყოს ისეთი ადამიანი თქვენს გვერდით. ძალიან რთულია ამის მოსმენა ხოლმე და ძალიან ისეთი ძნელია მესმის, რომ ადამიანი მიყვარს და რას ქვია ჩემი ადამიანი არ არის. ისიც რა არის, ნახეთ, კარგად დააკვირდით, თქვენ გიყვართ თქვენი შექმნილი ადამიანი თუ რეალურად ის ადამიანი და რატო ვამბობ ამას? ხშირად მქონია ესეთი შემთხვევა, რომ ადამიანი, რომელიც სულ ცდილობს, რომ უკან დაგხიოთ, სულ ცდილობს, რომ თქვენი თვით შეფასება რაღაცა დაამდაბლოს, როდესაც სულ ცდილობს, რომ რაღაცა თქვენი სურვილები აი რო იტყვიან ხოლმე, თქვა თავ კაირა გეყოს რა რაღაცა სისულელებზე ოცნებო. ხო, არის ხოლმე ესეთი შემთხვევები და მე როდესაც დაფიქრდებიან, იცი რა უთქვიათ, რომ იცი რა ნამდვილად ეგრეა, რომ ადამიანი მიყვარს და მაგრამ კი, აი რაღაც სულ არ მოსწონს ჩემი ფორმები, სულ ხან მეუბნება ძალიან გახდი, ხან მეუბნება ძალიან გასწორდა. ხეთ ადამიანი როდესაც ყოველთვის რაღაცნაირად მიგითითებთ რა აკეთოთ, მიგითითებთ როგორი იყოთ, მიგითითებთ როდის გაიცინოთ და როდის იტიროთ, ამ ადამიანს ნამდვილად არ აქვს თქვენს მიმართ ისეთი გულწრფელი ენერგიები და ემოციები, როგორც თქვენ მის მიმართ. ამიტომ დღეობით თქვენი პრობლემები არის ის მომენტი, როდესაც ადამიანს მაქსიმალურად ეცვლება ყველა სფერო, ყველა საკითხი, ყველა სიტუაცია და აი რო იტყვიან სამყარომ თავდაყირა დაუყენა, შეიძლება ითქვას რაღაცა მისი ცხოვრება, ხო, რაღაც ასე თუ ისე შეგუებულ, დალაგებულ ცხოვრება თავდაყირა დააყენა. კარგით, რა არის ამ სიტუაციიდან გამოსავალი? ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი და კარგი რაც არის აქ თქვენთვის გამოსავალი, მოდით ესე გეტყვით, ნახეთ, პირველ რიგში ეს არის თქვენი ოჯახი. ეს არის ის ადამიანები, რომლებიც თქვენ გაძლევენ ძალიან დიდ გვერდში დგომას, ხო? რაღაცა მშობლები, შვილები, ხო? ნუ ვიღაცისთვის ახლა მეუღლეც ხო, რა თქმა უნდა, ყველასთან ხო არ არის პირადი ურთიერთობის მდგომარეობა ცოტა ისეთი მძიმე.
გამოსავალი არის ის, რომ თქვენ გაუფრთხილდეთ თქვენს შინაგან სამყაროს, თქვენს მიზნებს, თქვენს სურვილებს, თქვენთვის შეფასებას, თქვენს გარეგნობას. ანუ ნახეთ, რა არის ამ სიტუაციაში გამოსავალი, ხა შეიძლება გაგეცინოთ და თქვათ, რომ ყველაფერი თავზე თუ ემხობა ადამიანს და ყველაფერში რაღაცა პრობლემები აქვს, რა დროს აქ რაღაცა ფიქრია თქვათ გარეგნობაზე და რაღაც ესე. ნახეთ, შემოკარგებო აქ რა მომენტია. რა თქმა უნდა, კი, მესმის, რომ ძალიან რთულია გრევის და შეცვლის პროცესი, მაგრამ სამყარო ზუსტად იმას გეუბნებათ, რომ გამოსავალი აქ არის, რომ საკუთარ თავში კიდევ ერთხელ კარგად ჩაიხედოთ, საკუთარ ოჯახში კიდევ ერთხელ ჩაიხედოთ, საკუთარ ადამიანებში. ნახეთ, თუნდაც თქვენ საფულეში კიდევ ერთხელ კარგად ჩაიხედოთ, იმიტომ რომ ნახეთ, ადამიანმა შეიძლება მაქსიმალურად ცდილობთ, რომ თქვათ, რესურსი გქონდეთ, მატერიალური კარგად იყოთ, მაგრამ იქნებ და არის ისეთი ადამიანები თქვენს გვერდით, რომლებიც ამ რესურსს იღებენ, ხო, ამ რესურსს ჭამენ. ნახეთ, მოდით ესე ვთქვათ, მარტო ერთ ადამიანზე, როდესაც არის შვილების რჩენაც, ხმარის მეუღლის რჩენაც, კომუნალურები, საჭმელიც, სასმელიც, მეზობელიც და ნათესავიც შესაბამისად იმ ადამიანს არ გამოუვა და ვერ მოახერხებს თუნდაც რაღაცა თავისთვის გადადოს ის 5% იქნება თუ 10% იქნება თუ 1% იქნება, ხო? თავისთვის შეიძლება ვერც კი ბედავდეს და მის საყვარელ ნამცხვარსაც კი ვერ ყიდულობდეს შესვენებაზე, რომელიც თქვა ძალიან უყვარს, მაგრამ ძვირია, ხო? აი მოდით ესე ცოტა ცხოვრებისეულად რომ შევხედოთ. სამყარო გეუბნებათ, რომ გამოსავალი აქ არის ის, რომ საწყისი იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, რომ მიხვდეთ იმას, რომ თქვენს გვერდზე მყოფი ადამიანების თუ სიტუაციების და თუ მდგომარეობის არ აქვს მნიშვნელობა, რაც არ უნდა იყოს, ეს კარიერული კუთხე იქნება, ფინანსური კუთხე იქნება, პირადი ურთიერთობა იქნება, ნახეთ, თქვენი თავი სადღაც ბოლოში რო ყავთ გადაყვანილი, ნუ მინიმუმ მეორე ადგილზე მაინც დააყენოთ, ხო? მინიმუმ წინ წამოწიოთ, თუნდაც მესამე ადგილზე მაინც, ყველა შემთხვევაში თუ პირველზე არ დააყენოთ. აქ არის რომ გეუბნებიათ სამყარო, რომ არ მოდუნდე, არ ჩაიქნიო ხელი არაფერზე. პირიქით, უფრო მეტად ეცადე, რომ სწორად მიუდგე შენს თავს, სწორად გადააფასო შენთვის რა არის მნიშვნელოვანი. სწორი ადამიანები დაიტოვო შენს გარშემო, ხო? ის სამსახური დაიტოვო, სადაც თქვათ, კარგად იგრძნობს თავს. ყოველ შემთხვევაში დაიცვათ თქვენი თავი. აქ გეუბნებათ, რომ გამოდით იმ სიტუაციიდან, გამოდით იმ მდგომარეობიდან, რასაც ახლა თქვენ კომფორტის ზონას ეძახით. ნახეთ, შესაძლებელია, აქ იმდენად იყავით უკვე იმ ტკივილებს, იმ რაღაცა პრობლემებს შეჩვეულნი, რომ კი, ნამდვილად არ მოგწონდათ, მაგრამ შეჩვეული ვარ და მოდის იყოს ესე, როგორც არის, ხო? აქ არის გამოსავალი, რომ გამოხვიდეთ ამ ყველაფრიდან, პირველ ადგილზე თქვენი თავი დააყენოთ, გადახედოთ რა გინდათ, როგორ გინდათ, რანაირად გინდათ, გაუფრთხილდეთ თქვენ იმ მატერიას, რომელსაც შოულობთ, რომელსაც წვალებით თუ თქვენი დროის მდგომარეობით შოულობთ, ხომ, თუნდაც ფინანსურად და ამ დროს შესაძლებელი რომ აი ამ ფინანსებს აძლევდეთ, თუნდაც ყავდეთ ისეთი მეგობარი, რომელიც სულ ხშირად ყოველთვის რაღაც მასესხე, მაჩუქე და ასე შემდეგ, ხო? ნახეთ სამყარო რას გეუბნებათ, რომ ეს პერიოდი, რაც ახლა თქვენს თავზე ხდება, რაც ახლა თქვენთვის შეიძლება ფიქრობთ, რომ დამანგრეველია, დამანგრეველი კი არ არის, ეს არის სტაბილურობის, სიმშვიდის, მატერიალური კეთილდღეობის, საკუთარი მის დაცვის, საკუთარი მიზნების დაცვის, გამარჯვების იმ გარემოებებზე, რომელიც არ გაძლევს საშუალებას წინსვლის, საკუთარი თვითშეფასების გამტკიცება, გამყარება და კიდევ უფრო მეტი წინ სვლისთვის არის. ასე რომ ეს პრობლემები დღევანდელი დღეობით თქვენს ცხოვრებაში არ არის ის მდგომარეობა, რომელიც რაღაცა ცუდს გიქმნით, ხომ? ეს არის ის მდგომარეობა, კიდევ ერთხელ გეტყვით, როდესაც თქვენ გამოხვალთ, თქვენ
გახვალთ იმ სიტუაციებიდან, რომელიც არ უნდა იყოს, ხო? აი ადამიანები, რომლებიც მაცდურად ცდილობენ თქვენს დაზიანებას. შეიძლება ნახეთ აქ სამყარო რას გეუბნებათ, ნახეთ იმ ადამიანებს, იმ სიტუაციებს, აი ხელი აქვს ესე ვთქვათ, გამოწყდილი, ხო, თქვენსკენ. მაინდა-მაინც მოდით მატერიალიზმი გვერდზე გადავიდეთ, თუნდაც სულიერადაც, ხო, არის ადამიანები, რომელსაც სულიერად უდგახართ გვერდით, სულიერად ეხმარებით, თქვენი აზრებით, თქვენი რჩევებით, თქვენი რაღაცა მდგომარეობით და გეუბნებათ სამყარო, აი ესეთ ადამიანებთან, რომლებიც გაცლიან ენერგიას, კარგად გადახედეთ, კარგად დააფასეთ, კარგად გადაანაწილეთ. შესაძლებელია ეს სიტუაციებიც თქვენთვის პრობლემები, რაც ეხა გაქვთ, არის კიდევ იმიტომ, რომ ზუსტად თუ თქვენ ვერ ახერხებთ ამ ადამიანების ახსნას, ის ადამიანები თავად წავიდნენ თქვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ეს არის იცით როგორი მომენტი, როდესაც გონიათ და იმედი რო გაქვთ და ამ დროს უცებ აღმოაჩენთ, რომ ის ადამიანები, რომელთანაც თავის დროზე, რა ვიცი, ჭიქას წევდით და თქვათ ოჯახში მოდიოდნენ და თქვენ საწყლში ეძინა და ასე შემდეგ, ხო, ეხმარებოდით და თქვენ ლუკმას უყოფდით, ხო? უბრალოდ ქრებიან თქვენი ცხოვრებიდან. უბრალოდ აღარ არიან, იმიტომ რომ თქვენ უკვე პრობლემები რომ გაქვთ და თქვათ აღარ გაქვთ ის რესურსი, რომელიცაც ისინი იყენებდნენ. რაღაცში სჭირდებით. აი, უბრალოდ რაში სჭირდებით? თუ იმ რესურსს ვერ მიღებთ, ფინანსურს, ემოციურ, სულიერს, ფიზიკურს თუ ასე შემდეგ, ხო, ნუ არაფერში არ ჭირდება ეს ადამიანი, ანუ აღარ აქვს ამ ადამიანს ჩემთვის რაღაცა ღირებულება. ამიტომ ისინი ქრებიან და შესაძლებელია კიდევაც, იმიტომაც არის ახლა ეს ძალიან დიდი ქაოტური და ძალიან დიდი მძიმე პერიოდი თქვენთვის, რომ დაგანახოთ საბოლოოდ სამყარომ და საბოლოო ჯამში მიიღოთ თქვენ ის რესურსი, თქვენ ის ენერგიები, რომელიც აქვს იმპერატრიცას, ხო? საბოლოო ჯამში თქვენი ცხოვრება მართოთ თქვენ, თქვენი ფინანსები მართოთ თქვენ. ნახეთ, ვიღაცისთვის შესაძლებელია ის გამოჩეს ის მომენტი, რომ აღარ მინდა ვიმუშაო ვიღაცის ხელქვეითად და მოდი მე ჩემი ბიზნესი რომ მქონდა რაღაცა იდეაში, მოდი აპოვწდი და გავრისკავ და გავაკეთებ და აი ამ სიტუაციით გამოხვიდეთ და თქვენი დრო თქვენ თვითონ მართოთ. ეს არის მდგომარეობა, როდესაც თქვენ ხართ თქვენი თავის უფალი, ხო? ანუ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც როცა უნდა წავა, როცა უნდა მოვა, როცა უნდა გააკეთოს, როცა უნდა არ გააკეთებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ადამიანი, როდესაც თვითონ საზღვრავს, როდის, სად, როგორ, რანაირად იმოქმედოს და გააკეთოს ყველაფერი მის ცხოვრებაში. აი ესეთი არის შემოკარგება პირველი ვარიანტი. მე ესე ვიტყოდი, რომ გილოცავთ, მიუხედავად საკმაოდ რთული პერიოდია, მე მაინც გილოცავთ, იმიტომ რომ ეს არის ის პერიოდი, რომელიც ძალიან კარგად გამოგწნით, დაგამუშავებთ და სიკეთისკენ წაგიყვანთ. მეორე ვარიანტი, ვინც ერთია, რა ხდება დღესდღეობით თქვენს ცხოვრებაში? რა ხდება დღესდღეობით თქვენს ცხოვრებაში? ნახეთ, რა ხდება დღესდღეობით თქვენს ცხოვრებაში? მე ესე ვიტყვი, რომ აქ არის ცოტა ისეთი უფრო ფიქრობ კი არა და უფრო პირადი ურთიერთობის მდგომარეობასთან მიმართებაში სიტუაციები, როდესაც ადამიანები არცი შეიძლება ითქვას პარტნიორთან პრობლემები გაქვთ, ხო, რაღაც აქ აშკარად უფრო ისეთი მდგომარეობა. თუმცა, ნუ შეიძლება პარტნიორული არ იყოს და ფინანსური იყოს, მაგრამ აქ მეორე ვარიანტს მე ესე გეტყვით, რომ თქვენთან არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს აქვს ძალიან კარგი რესურსი, შეიძლება ითქვას, მას აქვს საშუალება, რომ წავიდეს წინ, მას აქვს საშუალება, რომ იმოქმედოს, ხო, რაღაცნაირად დაალაგოს თავისი ყველა სფერო, ანუ კონკრეტულად ხა რომელი სფერო, ვთქვათ, პირადი ფინანსებით და კარიერაც, ხო, რაღაც, მაგრამ
მეორე ვარიანტთან არის რაღაცა გაურკვეველი ცოტა ისეთი სიტუაციები, როდესაც ნახეთ თითქოს ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი წინ მიდის, ანუ წესი წინ უნდა წავიდეს პარტნიორულ ურთიერთობაში, თქვათ რაღაც კარიერულ წინსვლაში, მაგრამ აქ არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანს ფარულად, ესე ვთქვათ, უქმნიან ყველა პრობლემას იმისთვის, რომ სიტუაცია არ წავიდეს წინ, ხო? როდესაც ადამიანი არ უნდა გამოწვეს თავისი ვთქვათ რაღაცა პრობლემებისგან, ხო? აქ არიან ადამიანები, კონკრეტულად ადამიანები, რომლებიც ხელს უშლიან თქვენს წარმატებას, ხელს უშლიან თქვენს, აი, იქ თუ სამყარო გაძლევთ რაღაცა მდგომარეობას, აქ უკვე კონკრეტულად ადამიანები არ გაძლევენ იმის საშუალებას, რომ წინ წახვიდეთ, ხო? რა ხდება თქვენ სიტუაციაში? ანუ დღესდღეობით აქ არის მდგომარეობა, როდესაც შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა იყოს აქ. ყველასთან რა თქმა უნდა არა, მაგრამ ვიღაცებთან იყოს ეს მდგომარეობა. შეიძლება ითქვას აქ კიდევ ერთი მომენტიც, რომ თუ სამკუთხედის სიტუაციები გაქვთ, აქ არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც განსაკუთრებით, როდესაც მესამე ადამიანი უყურებს, ესე რომ ვთქვათ, მოვიდა დრო იმისი, რომ დაასრულოთ ეს სამკუთხედის სიტუაცია. არა იმ მდგომარეობით, რომ ვთქვათ, რაღაც ვინმე დაუნგრიოთ ან რაღაც მსგავსი. უბრალოდ მოვიდა დრო, რომ დაფიქრდეთ თქვენს თავზე, დაფიქრდეთ თქვენს ცხოვრებაზე, ხო? რა გინდათ? ანუ იყოთ ესე სულ გაურკვევლობაში და ქაოსში, თუ იყოთ ღიად, აქტიურად და რაღაცა ესეთი მდგომარეობა, ხო? აქ ყოველ შემთხვევაში აქ არის ისეთი მდგომარეობა, აქ უფრო პირადზე მივდივარ, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ ძალიან პირადის ენერგიები მოდის. ეს არის სიტუაცია, როდესაც ადამიანებს მესამე პირები არსებობენ ცხოვრებაში, ჩარევა ხდება, რაღაცა ურთიერთობაში პრობლემებს ქმნიან, ქაოსური პერიოდია, რაღაცა ახალი ინფორმაციები გავიგეთ, რაღაცები კიდე დამალულია, რაღაც გვინდა რომ ვიმოქმედოთ, ყველაფერი დავლეწოთ, დავამთავროთ, ვიყვიროთ, ვიკივლოთ, რაღაც ეს მომენტი მოდის აქ აშკარად და აი რაღაც ბრაზის მომენტი, როდესაც არის, მაგრამ ამავდროულად აი არ შეგვილია, ხო? არ შემილია რომ გავაკეთო რაღაცა ნაბიჯი, არ შემილია რომ გავაკეთო რაღაცა მოქმედება, თითქოს ველოდები რომ სამყარომ თვითონ თუ რა ვიცი, ვიღაცამ თვითონ გადაწყვიტოს რა იქნება, ხო? აი რაღაცა ეს მომენტი არის. აქ კონკრეტულად პირად ურთიერთობებთან მიმართებაში, როდესაც ადამიანები ერევიან, ხო, ну არა აქვს მნიშვნელობა ეს რა მდგომარეობა და ვისთან როგორ ერევიან, ახლა შეიძლება მაინდა-მაინც უცხო ქალბატონი ან უცხო მამაკაცი არ იყოს და ეს იყოს ოჯახის წევრები და მეგობრები, რომლებიც რაღაცა, ну რაღაც ის გამო არ მოსწონთ თქვენი პარტნიორი და შესაბამისად უქმნიან, ხო, რაღაც ისეთ მომენტებს, როდესაც არ გინდა საბოლოო ჯამში ჩიხში შედის ურთიერთობა. აქ არის ის მომენტი, როდესაც შესაძლებელია თვითონ თქვენს გარშემო ბევრი დაფარული მომენტი არის, რომელსაც სჭირდება დასრულება, ხო, რომლის დასრულების მდგომარეობაც გინდათ, მაგრამ აქ რატომღაც აი არ ვიცი რა, რაღაცნაირად ხელის შემშლელი ფაქტორები არის. ვიღაცას შესაძლებელია აქ რაღაცა ცოტა ნეგატიური კუთხითაც იყოს რაღაც ქმედებები, რომელიც თქვათ ცდილობს რომ შეგაჩეროთ, ხო, სიტუაციურად. კარგით, რა არის გამოსავალი? მოდით ნახოთ, რა არის აქ გამოსავალი. ხო, ანუ არ ვიცი, აქ არის სამკუთხედის სიტუაცია, კიდევ ერთხელ ვიძახი, იმიტომ რომ გამოსავალი რა არის, რომ დასრულდეს ის ურთიერთობა, რომელიც არ არის თქვენი ღირსი, შეიძლება ესე ითქვას. დასრულდეს ის ურთიერთობა, რომელიც არ გაძლევთ რაღაცა სიმშვიდეს და ჰარმონიას. თუმცა მეორეს მხრივ შეიძლება ითქვას, რომ
არ ვიცი ხა ეს ვისთვის არის და ვის ეხება, მაგრამ თუ ხართ იმ გაურკვეველ სიტუაციაში, რომ გინდათ თუ არა უკვე ამ ადამიანთან ყოფნა, ხო, და გინდათ თუ არა ამ ადამიანთან რაღაცა ურთიერთობის დალაგება, მე ესე გეტყვით, რომ აქ არის მოვიდა დრო საბოლოო ჯამში მიიღოთ გადაწყვეტილება, ან დაასრულოთ ეს ყველაფერი, ან უბრალოდ მიიღოთ გადაწყვეტილება, მიიღოთ ის მდგომარეობა, ის სიტუაცია, რომელიც არის და ისე გააგრძელოთ ცხოვრება, ხო? არის, როდესაც თქვა ადამიანს უნდა რომ ყავდეს ორი ადამიანი გვერდზე და შეუძლია აქვს ამის რესურსი, თუ არ ვიცი როგორ ხდება ეს მომენტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეუძლია ორ ადამიანთან იყოს ერთნაირად ჰარმონიულად, ხო? მაშინ თქვენ უნდა მიიღოთ ის გადაწყვეტილება, რომ მზად იყოთ ამ ურთიერთობისთვის და მიიღოთ ესე როგორც არის, ხო? გადაწყვეტილებით რომ იყოთ სამკუთხედ სიტუაციაში და ამ სამკუთხედის სიტუაციით იცხოვროთ კიდევ უფრო დიდხანს და ბედნიერად და კარგად, ხო? მეორე მხრივ აქ არის ის მდგომარეობა, როდესაც უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ არ გიღეთ სამკუთხედი ურთიერთობა, გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან დათმოთ თუნდაც, ხო? შესაძლებელია ხო ბევრმა თქვას, რომ მეუღლე ვარ და როგორ დავთმო ეს ურთიერთობა. ნახეთ, შემოკარგებობ კი მის ძალიან კარგია, როდესაც ოჯახის შენარჩუნებას ვცდილობთ, მაგრამ თუ კი ემოცია აღარ არის, თუ კი ადამიანისთვის არაფერს არ წარმოადგენს თქვენი ტკივილი, რომელიცაც იღებთ ამ მისი გვერდზე სიარულით, თუ თქვენი ოჯახს უბრალოდ დაარქვით ოჯახი, მაგრამ შიგნით სიცარიელია, ეს ოჯახი არ არის, ხვდებით? ეს არის ერთი ადამიანის ხარჯზე, ერთი ადამიანის ჯანმრთელობაზე, ერთი ადამიანის ნერვიულ სისტემაზე გადატანილი შეკრული 4 კედელში სიტუაცია, რომელიც გარეთ არ გამოგვაქვს. მეტი არაფერი არ არის. ეს აღარ არის ის მომენტი, როდესაც ადამიანს თუ თქვენი ცრემლი არ ანაღლებს და თქვენ რას განიცდით ყოველი მისი ღალატის მდგომარეობაში, თუ ამას ვერ ხვდება და თუ ეს მისთვის მერე რა მოხდა, დიდი ამბავი, ვინ არ დადის და რომელ კაცს არ აყავს, ან მსგავსი სიტყვები თუ აქვს ადამიანს, ხო? რაღა აზრი აქვს, ხო? ამიტომ ჯობია რომ დატოვოთ და თქვენთვის იპოვოთ ის ჰარმონია, რომელიც მნიშვნელოვანი არის. ნახეთ, შეიძლება ვიღაცა პარტნიორი და სასწრაფო ურთიერთობა და ოჯახი არ შექმნათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი თავთან იპოვოთ ჰარმონიული მდგომარეობა, თქვენ თავთან იპოვოთ ის სწორი ემოციები, რომელიც გჭირდებათ და რომელიც ამასაც ელოდებოდით ამ ადამიანისგან, ხო? აქ არის სიტუაცია, როდესაც გამოსავალი უბრალოდ ამ სიტუაციიდან არის, რომ დასრულდეს, დამთავრდეს და სწორი არჩევანი მიიღოთ. სწორი არჩევანი არის არა ის მომენტი, როდესაც ტკივილების ფასად შეინარჩუნოთ რამე, არამედ თქვენის თავის პატივისცემის ფასად შეინარჩუნოთ ყველაფერი. თქვენი თავის პატივისცემით, თქვენი თვითშეფასებით, თქვენი სიყვარული თქვენ თავთან, ხო? თქვენი გონიერებით შეინარჩუნოთ და არა თქვენი ტკივილებით, რომელიც ვიღაცისთვის დღეს შეიძლება აქ გამოგივიდეთ და შეინარჩუნოთ, მაგრამ ხვალზე ვიღაცა ისეთი გამოჩნდეს, რომელთანაც ვეღარ შეინარჩუნოთ და ის დროც დაკარგულად იყოს თქვენთვის, რომელიც თუნდაც აი ამ პერიოდში შეინარჩუნეთ, ხო? ის დროც შეიძლება რაღაცნაირად დაკარგული იყოს თქვენი ბედნიერი წუთებისთვის, რომელიც შეიძლება დაგემუშავებინათ თავი, გეპოვათ ადამიანი, რა ვიცი, შეგექმნათ ოჯახი და ასე შემდეგ. ხო, ხანდახან არის ხოლმე, რომ ბევრჯერ თქვენია კიდე ესეთი მომენტი, როდესაც უკვე საკმაოდ ასაკში 60-65 წლის ასაკში უთქვიათ, რომ აი რა იყო ჩემი ცხოვრება, ხო? ანუ იყო რაღაც ღალატობდა, ეს იყო და მაშინ მე ვიყავი თქვა 25 წლის, 30 წლის და მთელი ცხოვრება გავატარე ამაში და რატო გაატარეთ? აი სულ ვკითხულობ, რომ რატო გაატარეთ? თუ 30-25 წლის ქალბატონი თუ მამაკაცი არ აქვს მნიშვნელობა, ხარ ჯერ კიდევ წინ გაქვს ცხოვრება და ჯერ კიდევ, რა ვიცი, შეგილია ყველაფრის თავიდან დაწყება და ნულიდან დაწყება და რატომ კლავ შენში იმ
იმ ადამიანურ ბედნიერებას, რომელიც უნდა გქონდეთ, ხომ? აქ პირად ურთიერთობასთან გვაქვს კიდევ ერთხელ ვიძახი საქმე, აქ არის ის მომენტი, როდესაც სამკუთხედი მდგომარეობა არის, ვიღაცას რაღაცას უმალავს, ვიღაცამ რაღაცა გაიგო, ხო? ანუ სიტუაცია, როდესაც უკვე მივიდა იმ ფაზაში, რომ რაღაცები უნდა დასრულდეს. რაღაცები უნდა გადაფასდეს, ხო? ვისთან, როგორ და რანაირად. და კიდევ ერთხელ გამოსავალი არის ის, რომ აქ უბრალოდ მისცეთ საკუთარ თავს შიშის გარეშე. ნუ შეგეშინდებათ, მისცეთ საკუთარ თავს ახალი საწყისის დაწყება, ხო? ახალი ენერგიების დაწყება. გამოსავალი გაუშვათ და არ მიეჯაჭვოთ, არ მიიჯაჭვოთ ის მდგომარეობა, რომელიც თქვენთვის საბოლოო ჯამში შეიძლება დამანგრეველი, დამღუპველი და ესეთი არასწორი იყოს, ხო? კიდევ ერთხელ გეუბნებთ, აქ სამყარო გეუბნებათ, რომ გაუშვით, რაც გასაშვებია თქვენი ცხოვრებიდან, ეს უნდა გაუშვათ, ხო? შესაძლებელია მეუღლე გაუშვა, შესაძლებელია მესამე პირმა თავის ოჯახში დატოვოს ეს ადამიანი. ყოველ შემთხვევაში აქ სამყარო გეუბნებათ, რომ ის მდგომარეობა, როდესაც გასკდა სიტუაციები, როდესაც არ ვითარდება თქვენი ურთიერთობა, როდესაც არ არის ისეთი სიტუაცია, რომელიც რაღაცას წინ წაგიყვანს, როდესაც გაქვთ იმის სურვილი, რომ თითქოს მოტყუებულად გრძნობთ თავს და გინდათ ყველაფერი რომ გაანადგუროთ და აი ამ მდგომარეობაში ხართ, ხომ? აქ სამყარო გეუბნებათ, დაანებეთ თავი, ყველაფერს თავთავისი ადგილი მიეცემა, ყველაფერს თავთავისი ადგილი და წერტილი დაესმება, უბრალოდ აქ თავარია აირჩიოთ საკუთარი თავი, არც მიიჯადოთ. ანუ აქ პირდაპირ გეტყვით, რა არის ხოლმე ხშირად შემთხვევები, რომ აი ან მეუღლეებმა იციან ხოლმე, რომ ოჯახიდან არ წავიდეს და რაღაცა პიასკებიდან რაღაცა ნეგატივები გავუკეთო და ასე შემდეგ, ხო? ანუ პირიქით ვიღაცას წაყვანა უნდათ. არის ესეთი მომენტები, ყველამ კარგად ვიცით, ხო? მე ხა ტაროს რო უყურებთ, ყველამ კარგად ვიცით რა როგორ რანაირად. და გეტყვით, რომ არ გააკეთოთ ეს უფრო დამღუპველი იქნება თქვენთვის, იმიტომ რომ აქ თქვენ თავს არ ამოირჩევთ, აქ ამოირჩევთ იმ ტკივილი ან გზას, რომელიც თქვენს ცხოვრებას საბოლოო ჯამში გაანულებს და გაანადგურებს და საბოლოო ჯამში თქვენი რესურსი და თქვენი ენერგიები ყოველთვის იქნება აი ამ მდგომარეობაში, ხო, 10-იანი ხმლის მდგომარეობაში, სადაც არ გექნებათ რაღაცა სულიერი ემოცია, არ ნიშნავს ხო ვიღაცა ამითი გარდაიცვლება, ხო? ანუ ნახეთ, სულიერი ტკივილები და სულიერი დაცემის მდგომარეობა. ასე რომ მეორე ვარიანტი გამოსავალი არის გასვლა სიტუაციიდან, გამოსავალი არის წასვლა და გამოსავალი არის ის, რომ აირჩიოთ საკუთარი თავი, აირჩიოთ საკუთარი ბედნიერება, აირჩიოთ ის თქვენი გზა, რომელმაც არ აქვს მნიშვნელობა რა ასაკშიც არ უნდა იყოთ და რა მდგომარეობაშიც არ უნდა იყოთ, რომელმაც უნდა მოგიტანოთ ბედნიერება, ხო? ყველანი აქ ამ ქვეყანაზე ვართ, იმიტომ რომ მივიღოთ ბედნიერება, ჩვენ დავტკბეთ, ხო, რაღაცა მატერიალური ბედნიერებებით, ასე რომ თქვენი ბედნიერების მისაღებად აქ ესე ვიტყოდი, რომ არის მდგომარეობა, როდესაც რაც არის, უნდა დაითმოს, უნდა განთავისუფლოთ და უნდა გაუშვათ ყველაფერი იქ, სადაც თქვენ აღარ გატკენთ გულს, სადაც თქვენ აღარ გექნებათ ტკივილიანი ემოციები. მოკლედ, აი ესეთი გამოვიდა დღევანდელი გასვლა, არ ვიცი, ვის როგორ დაეხმარება, ვიმეტოვნებ, რომ გამოგადგებათ ინფორმაციები, ვიმეტოვნებ, რომ რაღაც გადაფასებას და გადაწყობას მოახერხებს. ვისაც დაინტერესებს ეს კონკრეტული ვიდეო და მე ბედნიერ ურთიერთობებს გისურვებთ, ბედნიერ ცხოვრებას გისურვებთ და ყოველივე განსაცდელი იცოდეთ, ეს არ არის უბრალოდ განსაცდელი, ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ კიდევ უფრო კარგად ვიზრდებით, უფრო კარგად ვყალიბდებით და კიდევ უფრო მეტად ვირჩევთ ღმერთს და საკუთარ თავს. დროებით.